Terroristების მორიგი სამიზნე ბრიუსელია ტერაქტი ერთ-ერთ ყველაზე დაცულ ადგილას აეროპორტსა და ასევე მეტროში მოხდა. ბოლო მონაცემები თავდასხმების სერიას 34 ადამიანი ემსხვერპლა, 130-ზე მეტი კი დაშავებულია. ევროპის მთელ ტერიტორიაზე უსაფრთხოების ზომები მკაცრდება. ბრიუსელის რამდენიმე უბანში კი პოლიცია რეიდებს ატარებს. ბელგიაში სამდღიანი გლოვა გამოცხადა. ვრცელდება ინფორმაცია ორი დაკავებულის შესახებ. ბელგიის დედაქალაქში მომხდარი თავდასხმის დეტალებზე ქეთი ჩოხელი ისაუბრებს. ქეთი, მოგესალმები და გისმენთ. საღამომშვიდობისა. დახურული მაღაზიები, თითქმის ცარიელი ქუჩები. ასეთია ბრიუსელი დღეს. აეროპორტსა და მეტროპოლიტენში მომხდარი თავდასხმების სერიის შემდეგ ბრიუსელი ფაქტობრივად პარალიზებულია. მუშაობა შეაჩერა ყველა საზოგადოებრივმა ტრანსპორტმა. დახურულია სკოლები და საჯარო დაწესებულებები. ჩაიკეტა ბელგიის საზღვრები. უსაფრთხოების ზომები გამკაცრდა ევროპის სხვა ქვეყნებშიც. დღეს ბრიუსელის ტერაქტებთან დაკავშირებით რამდენიმე ქვეყანაში მთავრობის საგანგებო სხდომა გაიმართა. მსოფლიო ლიდერები თანხმდებიან, რომ საჭიროა ტერორიზმის წინააღმდეგ ერთობლივი ძალებით ბრძოლა. თქვენ შეგიძლიათ ახლა მოისმინოთ საერთაშორისო საზოგადოების გამოხმაურება. ჩვენ ყველაფერს გავაკეთებთ ჩვენი მეგობარი და მოკავშირე ბელგიის დასახმარებლად, რათა გასამართლდნენ ისინი, ვინც პასუხისმგებლები არიან ამ თავდასხმებზე. ეს კიდევ ერთი შეხსენებაა იმისა, რომ მსოფლიო უნდა გაერთიანდეს. ჩვენ ტერორიზმის წინააღმდეგ ბრძოლაში უნდა ვიყოთ ერთად, ეროვნების, რასისა და რელიგიისგან ურჩევლად. ჩვენ შეგვიძლია და ჩვენ დავამარცხებთ მათ, ვინც მსოფლიოს უსაფრთხოებას ემუქრება. ტერორიზმმა დაარტყა ბელგიას, თუმცა სამიზნე მთელი ევროპა იყო. მთელი მსოფლიო შეშფოთებულია. ჩვენ უნდა გავაცნობიეროთ ტერორისტული საფრთხის მასშტაბები და სერიოზულობა. ამ თავდასხმებს სხვა უძღოდა. გასულ წელს სამიზნე პარიზი იყო. ჩვენ გლობალური საფრთხის წინაშე ვართ, რომელსაც გლობალური პასუხი სჭირდება. ეს იყო თავდასხმა ბელგიაზე, თუმცა შესაძლოა ყოფილიყო ბრიტანეთზე, საფრანგეთზე, გერმანიასა და ევროპის ნებისმიერ ქვეყანაზე. ჩვენ უნდა გავერთიანდეთ ტერორიზმის წინააღმდეგ, რათა დავრწმუნდეთ, რომ ეს აღარ განმეორდება. ეს არის ძალიან სევდიანი დღე ევროპისთვის. ევროპის დედაქალაქი განიცდის იმავე ტკივილს, რასაც ახლო აღმოსავლეთის რეგიონი. ჩვენ თავდასხმებთან დაკავშირებით უფრო მეტ ინფორმაციას ველით, თუმცა უკვე ნათელია, რომ ჩვენი ტკივილის მიზეზი ერთია. ვგმობ თავდასხმას. ეს კიდევ ერთხელ აჩვენებს გლობალური ტერორიზმის სახეს, უსამძიმრებ ბელგიის მთავრობას და მოსახლეობას. მოუწოდებ საზოგადოებას კიდევ ერთხელ ვიმოქმედოთ ერთობლივად ყველა სახის ტერორიზმის წინააღმდეგ. იქნება ეს ქურთისტანის მუშათა პარტია, დაეში თუ ქურთა დემოკრატიული კავშირი. შემძრა ბრიუსელის აეროპორტსა და მეტროში მომხდარმა აფეთქებებმა. ტერორისტულ აქტებს ისევ შეეწირნენ უდანაშაულო ადამიანები. სიცოცხლის მოსპობის გარდა ეს არის თავისუფალი საზოგადოების წინააღმდეგ მიმართული ფსიქოლოგიური ტერორის მცდელობა. ეს არის უსასტიკესი დანაშაული, რომელსაც მთელი მსოფლიო უნდა აღუდგეს წინ და საკადრისი პასუხი გასცეს. ამ ბრძოლაში საქართველო მსოფლიოს გვერდშია. უსამძიმრებ ბელგიის მთავრობას და ხალხს და მძიმე წუთებში სიმტკიცესა და გამძლეობას ვუსურებ. უკიდურესად აღშფოთებული ვარ ქალაქ ბრიუსელის აეროპორტში მომხდარი ტერორისტული აქტით. ქართველი ხალხის სახელით ვუცხადებ მტკიცე თანადგომას ბელგიის მთავრობასა და ხალხს. ყველა ქვეყანამ უნდა გავაერთიანოთ ძალისხმევა, რათა ვუზრუნველყოთ ჩვენი ქვეყნებისა და კაცობრიობის მშვიდობიანი მომავალი. 34 დაღუპული და 130-ზე მეტი დაშავებული. ასეთია ბრიუსელში თავდასხმების შედეგი, რომელზეც პასუხისგებლობა უკვე აიღო ისლამურმა სახელმწიფომ. ბელგიის პოლიცია ადასტურებს, რომ ტერაქტებთან კავშირში მყოფ სამ პირს ეძებს. თუ როგორ ვითარდებოდა მოვლენები მთელი დღის განმავლობაში ბრიუსელში, ნახეთ ჩვენს რეპორტაჟში. თავდასხმა ბრიუსელის აეროპორტსა და მეტროპოლიტენზე რამდენიმე წუთის ინტერვალით განხორციელდა. ზავენტემის აეროპორტში თავდამსხმელებმა ჯერ კალაშნიკოვის ავტომატებიდან ცეცხლი გახსნეს, შემდეგ კი სარეგისტრაციო დაფასთან თვითმკვლელმა ტერორისტმა თავი აიფეთქა. აეროპორტზე თავდასხმას 14 ადამიანი ემსხვერპლა, ძირითადად უცხოელები. დაახლოებით 7:45 წუთი იყო. მე აბუდაბის რეისზე რეგისტრაციას გავდიოდი, როდესაც ჩემგან დაახლოებით 20 მეტრში აფეთქება მოხდა. კვამლი დადგა, ხალხი პანიკაში ჩავარდა და გარბოდა. დაახლოებით 15:20 წამში მეორე აფეთქება მოხდა, რის შემდეგაც დარბაზში ჭერი ჩამოინგრა. აეროპორტი პანიკა მოიცვა. ამ დროს განგაში ამჯერად უკვე ბრიუსელის ცენტრში, ევროკავშირის შტაბ-ბინის მახლობლად გამოცხადდა. მალბეკის მეტროსადგურში აფეთქებას 20 ადამიანი ემსხვერპლა. დილით ორი აფეთქება ზავენტემის აეროპორტში მოხდა. აქედან ერთ-ერთი თვითმკვლელმა ტერორისტმა განახორციელა. კიდევ ერთი აფეთქება მოგვიანებით მალბეკში მოხდა. თავდასხმებიდან მალევე მთავრობამ ბრიუსელში ყველა სახის საზოგადოებრივი ტრანსპორტის მუშაობა შეაჩერა და ტერორისტული საფრთხის უმაღლესი მეოთხე დონე გამოაცხადა.
ჩვენ გვეშინოდა რომ ტერორისტული თავდასხმა მოხდებოდა და ის მოხდა. ბრიუსელში, ზავენტემში და მეტროსადგურში ტერორისტებმა ხალხი მოკლეს. ჩვენ ახლა ვართ ვითარებაში, როდესაც ბევრი დაღუპული და დაშავებული გვყავს. უსაფრთხოების სამსახურებმა გადაწყვიტეს უსაფრთხოების მეოთხე დონე გამოაცხადონ, რაც ნიშნავს რომ უსაფრთხოების ზომები გამკაცრდება. გაძლიერდება სასაზღვრო კონტროლი. საზოგადოებრივ ტრანსპორტზე კი შეზღუდვები დაწესდება. მნიშვნელოვან ობიექტებზე სამხედროები განთავსდებიან. გამოძიება დარწმუნებულია, რომ აეროპორტსა და მეტროპოლიტენში თავდასხმები კოორდინირებული იყო. უსაფრთხოების საკითხებში სპეციალისტები ბრიუსელში ტერაქტების სერიას რამდენიმე დღით ადრე ქალაქში პარიზის ტერაქტის ერთ-ერთი მონაწილის დაკავებას უკავშირებენ. Well, it's not a case of a მსგავსი თავდასხმების მოსამზადებლად ჩვეულებრივ 3-4 დღეა საჭირო, რადგან როგორც ჩანს, ეს იყო კოორდინირებული თავდასხმები აეროპორტსა და მეტროსადგურებზე. ხშირად მსგავსი ტიპის თავდასხმების გეგმების შესადგენად კოორდინაციას მომზადება არა დღეები, არამედ რამდენიმე კვირა სჭირდება. შესაძლოა ტერორისტების ქმედებები აბდესლამის დაკავებამ დააჩქარა. ბოლო ორი თვის განმავლობაში ევროპოლმა არაერთხელ განაცხადა, რომ ისლამური სახელმწიფო ევროპაში მასშტაბურ ტერაქტებს გეგმავდა. მორიგი თავდასხმების შესაძლებლობას არც ახლა გამორიცხავენ. ტერორისტული საფრთხის გამო ევროპის თითქმის ყველა ქვეყანა მოსაფრთხოების ზომები გაამკაცრა. კონტროლი განსაკუთრებით გაძლიერდა აეროპორტებსა და საზოგადოებრივი თავშეყრის სხვა ადგილებში. და სულ ცოტა ხნის წინ ცნობილი გახდა, რომ ბელგიის მეფე ფილიპე მოსახლეობას საგანგებო მიმართავს თბილისის დროით დაახლოებით 22 საათზე. მადლობა პირდაპირ ეთერში ქეთი ჩოხელი საუბრობდა.